მელია და თხა იაკობ გოგებაშვილი მელია მინდორზე მიდიოდა მაღლა ყვავებზე დარჩა თვალი და ჭაში კი ჩავარდა იმის ბედად ჭაში ცოტა წყალი იყო დახჩობის საფრთხე არ იყო მაგრამ მაღლა ამოსვლა კი ვერ უხერხდებოდა იდგა წყალში მელია არ იცოდა რა ექნა და წუხდა ამ დროს ჭას ბაკიბუკით წვერის ცანცარითა და გრძელი რქების ქნევით მიუახლოვდა თხა ჩაიხედა ჭაში დაინახა მელია და ჩასძახა მადრას აკეთებ მელია ვისვენებ ჩემო გურიტო ტკბილად ამოსძახა მელამ მათ მაღლა ცხელა და ამიტომ აქ ჩამოხდი უჰ რა მშვენიერი სიგრილეა აქ რომ იცოდე ცივი წყალია იმდენი რამდენიც გინდა თხას დიდი ხანია წყურვილით პირი უშრებოდა წყალი მართლა კარგია კითხა თხამ შესანიშნავი უპასუხა მელიამ ანკარა და ყინულივით ცივი ჩამოხდი აქ თუ გინდა ორივე დავეტევით მელიას ნათქვამით გაბრიყვებული თხა ჩახტა ჭაში შეხედეთ ამ წვერიან ტუტუც ჩამოხტომაც ვერ მოახერხა სულ ერთიანად გამზუზნა თქვა მელიამ წყრომით შეახტა ზურგზე თხას ზურგიდან რქებზე მოექცა რქებიდან მაღლა ახტა და მოკურცხლა ტყისკენ დარჩა ჭაში უგუნური თხა კინაღამ შიმშილით სული ამოსწურა ბოლოს ძლივს მიაგნეს მოსჭიდეს რქებზე ხელი და ამოიყვანეს ჭიდან